მემამულენო. გილოცავთ ახალი წლის დადგომას. მშვიდობის, კეთილდღეობისა და წარმატებების წელი ყოფილიყოს 2015 წელი ყოველი თქვენგანისთვის. თქვენი ძვირფასი ოჯახებისთვის და ჩვენი საყვარელი სამშობლოსთვის. იწურება 2014 წელი, რომელიც მართლაც მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნისთვის. ეს იყო ისტორიული წელი, რომელმაც კიდევ უფრო დაგვაახლოვა ევროპას. და ჩვენი ქვეყნის მომავალი არის ევროპასთან ერთად. ევროპისკენ მიისწრაფოდნენ ჩვენი დიდი წინაპრები. და აქეთ მივისწრაფით ჩვენც და ვაკეთებთ ყველაფერს ამისათვის. ჩვენი ქართული სახელმწიფოს წარმატების საფუძველი არის ჩვენი ერთსულოვნება, ჩვენი ერთობა. ქვეყნის მიმართ ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი მოქალაქეების პასუხისმგებლობა და ერთგულება. ჩვენ ბევრად მეტის გაკეთება შეგვიძლია. და დღეს როგორც არასდროს, ისე გვჭირდება ერთად დგომა, რომ ჩვენი სამშობლო, ჩვენი ძვირფასი საქართველო ვაქციოთ ძლიერ ევროპულ სახელმწიფოდ. ჩემო მეგობრებო, იცით რომ ეს წელი იყო მართლაც მძიმე მთელი მსოფლიოსთვის, მთლიანად რეგიონისთვის, მაგრამ ჩვენ შევძლებთ ამ ურთულეს პერიოდში სტაბილურობისა და მშვიდობის შენარჩუნება ჩვენს ქვეყანაში. ეს კი რა თქმა უნდა მომავალი წარმატების საფუძველი იქნება. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ კიდევ უფრო გავზარდოთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, რომ რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი გაჩნდეს და რაც შეიძლება მეტი წელგამართული ოჯახი ყავდეს ჩვენს ქვეყანას. ჩვენი მიზანია შრომა სათანადოდ დაფასდეს, რომ შრომის მოყვარი ადამიანი არ დადგეს ფინანსური სირთულეების წინაშე და მან შეძლოს ოჯახის რჩენა და ღირსეული ცხოვრება. ჩვენმა ხელისუფლებამ არცებითად შეცვალა პრიორიტეტები და მიდგომები. პირველი ნაბიჯები გადავდგით სოციალურად სამართლიანი სახელმწიფოს ჩამოყალიბებისკენ. ჩვენ განვახორციელებთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, სოციალური პროექტები. განვახორციელებთ მნიშვნელოვანი პროექტები ჯანდაცვაში, ეკონომიკაში, წარმოებაში, განათლებაში, სოფლის მეურნეობაში, რომლებსაც წლების განმავლობაში არავინ აქცევდა ყურადღებას. მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. ჩვენი ხალხი მეც იმსახურებს და ჩვენ კიდევ უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ. სამწუხაროდ ჩვენ გვყავს მოქალაქეები, რომლებსაც ძალიან რთულ პირობებში უწევთ ცხოვრება. მე ეს კარგად ვიცი, ჩემო ძვირფასებო. და მე და მთლიანად ჩვენი მთავრობა ამას ძალიან განვიცდით. სწორედ ამიტომ ეკონომიკის განვითარება ჩვენი მთავარი ამოცანა არის. წარმოების განვითარება, სოფლის მეურნეობის განვითარება, კიდევ უკეთესი ჯანდაცვა, უკეთესი განათლება. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა ახალ წელს. 2014 წელს ჩვენ ამას საფუძველი ჩავუყარეთ, ავამუშავეთ სხვა პროექტი, პროგრამები, რომელიც კიდევ უფრო საგრძნობი და ხელშესახები გახდება მომავალი წლიდან. მომავალ წელს კიდევ მეტი ახალი საწარმო უნდა გავხსნათ. ჩვენ მეტად უნდა განვავითაროთ ბიზნესი. კიდევ მეტი ახალი ინვესტიციები შემოვიტანოთ ქვეყანაში. მეტი სამუშაო ადგილები შევქმნათ. და ჩვენ უნდა გქონდეს ყველა მიმართულებით წინსვლა. ჩემო ძვირფასებო, მე მინდა ახალი წლის დადგომა მოგილოცოთ ყველას. გულოცავ ჩვენს ძვირფას პედაგოგებს, ჩვენს ძვირფას ექიმებს, ჩვენს გმირ ჯარისკაცებს და ჩვენს გმირ პოლიციელებს, რომლებიც უანგაროდ და თავდაუზოგავად 24 საათის განმავლობაში ემსახურებიან ჩვენს ძვირფას საქართველოს. მე მინდა ახალი წელი მივულოცო ჩვენს აფხაზდაუს ძმებს. მჯერა რომ მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენ მაინც მოვიპოვებთ ერთმანეთის ნდობას და ვიზრუნებთ ჩვენი საერთო სამშობლოსთვის, ჩვენი ერის გამთლიანებისთვის და ჩვენი ქვეყნის გამთლიანებისთვის. მე მინდა განსაკუთრებით მივულოცო ახალი წელი საერთაშორისო მისიების მონაწილე ჩვენ საამაყო ჯარისკაცებს. მე მინდა გისურვოთ თქვენ პირველ რიგში მშვიდობა და ამეტად საპატიო მისიის წარმატებით შესრულება. მე მინდა მივულოცო ახალი წელი უცხოეთში მცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებს და ვუსურვო მათ სამშობლოში დაბრუნება. მე გისურვებ თქვენ სიკეთეს, ბედნიერებას და საქართველოს წინსვლით გახარებას. ახალ წელს ვულოცავ ჩვენს ახალგაზრდებს. თქვენ ამ ქვეყნის იმედი და მომავალი ხართ. მინდა იცოდეთ, რომ თქვენი წარმატებები არის ჩვენი ქვეყნის წინსვლის საწინდარი. მე მინდა განსაკუთრებული პატივისცემით და სიყვარულით მივულოცო ახალი წელი ჩვენს უფროს თაობას, რომელმაც მთელი თავისი უნარი, შრომა და გამოცდილება ჩვენი ქვეყნის სამსახურს შეალია. მე მინდა დიდი პატივისცემით და სიყვარულით ახალი წელი მივულოცო ჩვენს ძვირფას ვეტერანებს. 2014 წელი ნამდვილად იყო წინსვლის წელი. იყო შეცდომებით, რა თქმა უნდა. მაგრამ მე მჯერა, რომ ახალი წელი კიდევ უფრო კარგი წელი იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ
ჩვენ წინ საუკეთესო დღეები გველოდება. მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ყველას ახალი წელი, გისურვოთ კეთილდღეობა და წარმატებები. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი.